ჩვენთან. ბრახდებოდა დაგვაზარალა სტიქიამ. სტიქიასთან დაკავშირებით ჯერ ორი თვის უკან გვერგო ფქვილი, ზეთი, შაქარი. ეხლა კიდე მოგვიტანეს ღვინო, ყველა ოჯახს. ხუთ სოფელს მოგვიტანეს. ყველა ოჯახსია ეს გათავისი. კი, თითო 20 ლიტრა ყველა ოჯახს. აბა მაშინ მე კი არ მომიტანეს მარტო ეს. აქ ჩვენთან დაჩალეს. მერე ყდილაზე ყველათ ორგინა მომძანდით ხო არე? სიას გამოიტანს გამგები. წაიკითხე სისია რამდენი აქვს და ყველას მიუვა ეს 20 ლიტრა. რამდენი ფოცა უნდა მის ეს ოჯახს? თითო აი ეხლა სამენი ტრენი არ ვიცი 20-ია 15 ტრენი ვიღარ ის ამენი 20 ტრენია. თითო ოჯახს თითო. ქვეითან რატო დაცალეს? აი მე რო გზის პირა ვარ ახლოში მაგიო. ნუ ყველა მისადგომი აქვს მანქანას მოვა, ვირცხენების მოვა და წაიღებს მეტო დაცალეს. საკრებულოში არ მუშაო? აა საკრებულოში ჩემი თანადაშოებს რა უნდა საკრებულოში? ვინ უფრო რო თქვენთან დაეცალა საკრებულოს წევრი იყო მე მოსული? კი, ზაქრო. უთხრა კვირეს ხალხი გააფრთხილა რომ აი სადაა ეს იქნებოდა. წვიმა იყო ეხლა უგზობის გამო თვერ გამოვიდა ხალხთო. რა თქმა უნდა საკრებულოს განაწილდებოდა ეს ყველაფერი. ირჩი ამ ხალხმა ყველამ რომ აქ დაეცალა და წაიღონ თავთავის ნაწილი. და ვინ დაანაწილებს ამას? თვითონ გამგებელი. ვისაც ევალი. ზაქრო რა გვაქვს? ჩიტაო. ის დაანაწილებს. სხვა ვინ დაანაწილებს? როდის უნდა დანაწილდეს? ხვალე. ეხლა შევინახეთ ამ ოჯახში დღეს და ხვალე დავარიგეთ. ამ სოფელში რიგდება და იმიტომ მოვიტანე აი ზემოთან მისაწოლებია და ქვემოთაც. სულ რამდენ სოფელში უნდა დაარიგოთ? ჯუღისი, ვაშლობი და ეს დოლასქედი. ხო, ზემოთ არიგებ. ხო. საკერერო. თუ იქ ეხლა თვითონ კომია. არ ვიცი, მე რა აზრებს არა ზოგი ერთი ვით არა და ეხლა თუ მაგიტო დამდებ და მაგიტო მელაპარაკე ბატონო. არა ბატონო, რატოა გადმოგაბარათ ეს ძები? არა მეგეჯერა თორე იქუდებს ეხლა არ და ვერ მოიცალი დღეს არა. რუკები გვაქვს მოტა გამოგზავნილი და რეგისტრირების რუკები დღეს მთელი დღე იმას ჩავცხეთ დავიღალე მე მითხრა რომ წადიო რა და იქნება მანქანა ვიშოვოთ. ვიშოვოთ. ისად იმყოფება ეხლა. იქ იყო და არ ვიშელებს ახში წავიდა რა როგორ გითხრა? საკრებულოსთან იყო რა მაინც რა. თვითონაც მუშაობ, შეუბლებაშია, მაგრამ მუშაობ ალბათ კიდე რაღაცა ხო გვაქვს ბევრი საქმე. ის რუკები გვაქვს რა, ძალიან ბევრი საქმე მინდა. ისია გადმოგაბარა? არ გადმოუბარებია ჯერ. აი როგორ აგიხნე ახლა აცი ხო კიდე არ მოუცია ჯერ ისე არაფერსი არ ამახვი. უბრალოდ ვიცი რა ეს ოფელი ვინც არის კაცო და რაღაცა ამი. მე პირად უნდა დაარიგო. მე ზეპირად ვიცი, მაგრამ ისიას მაინც ავიღებ. მე კი ვიცი. მაგრამ სიას როგორ არავიღე, უციოდ როგორ გადავარიგე. ურძენი აქ საერთო დარმოდი გენცვალ. აგე ის არის ადესა. შაშა ხო არ იქია წელს იყო და როგორ დავარიგებდი შაშა წელს გაუნადგურა გაუნადგურა წინა წელსაც მოსახლეობას ვაზი წინა წელს არ გაუნადგურებია წელს გაუნადგურა ისე როგორ წინა წელს ისე წელს არ ქონდეთ მოსავალი ბიჭო მე საიდან უნდა ვიცოდე მე მომცეს ეს ღვინო რა და ღმერთმა გაუმარჯოს ვინც მომცა და მეც გავიმარჯოს და ხალხსაც გაუმარჯოს ღმერთმა რომ აი სიკეთე კეთდება და მეც ვერაფერს ვერ გეცხოთ ეხლა რა გინდა სხვა უკან მივიწო გადაუღარო ეს ღვინო და არ მივწე ხალხს რა რას მეუნე თუ კი ვინმე რამეს მოწეს მომიტანოს ივანიშვილმა და ეხლავე დაურიგებს კაცო ღმერთმა გაუმარჯოს იმას და თუ კი მოგცემს რა